ფოთის საოლქო საარჩევნო კომისიაში ტრენინგები მიმდინარეობს და ის 5 ეტაპს მოიცავს. საოლქო საარჩევნო კომისიის ინფორმაციით პირველი ეტაპი 14 სექტემბერს დაიწყო და 21 სექტემბერს დასრულდა, სადაც კურსები ხელმძღვანელმა პირებმა, კომისიის თავმჯდომარეებმა, მოადგილეებმა და დივნებმა გაიარეს. როგორც იცით, 2024 წლის 26 ოქტომბერს ჩატარდება საქართველოს პარლამენტის არჩევნები. ხვალ 26 ოქტომბერს საუბნო საარჩევნო კომისია იწყებს ფუნქციონირებას, იწყება მათი უფლებამოსილების ვადა. რაც შეეხება საარჩევნო ადმინისტრაციას, მათ 5 ეტაპად ჩაუტარდებათ ტრენინგები. ეს არის საუბნო საარჩევნო კომისიის როგორც ხელმძღვანელი პირების, ასევე წევრების ტრენინგები. პირველი ეტაპი უკვე ჩატარდა 14-დან 21 სექტემბრის ჩათვლით. რაც შეეხება მეორე ეტაპს, თქვენ უკვე ნახეთ დღეს, რომ აქ არის სრული შემადგენლობა და შესაბამისად ეს ადამიანები გადიან როგორც ტექნოლოგიური კუთხით ამ ტრენინგს, ასევე პროცედურულ ნაწილსაც. მათ უშუალო შეხება აქვთ ამ აპარატებთან, ეს არის ვერიფიკაციის აპარატები, ასევე ხმის მთლელი აპარატები და ვერიფიკაციის აპარატებთან დაკავშირებით მათ ზუსტად იციან, თუ რა დოკუმენტი უნდა წარადგინონ ამომრჩეველმა, თუ როგორ უნდა მოახდინონ მათ ამომრჩევლის იდენტიფიცირება და ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი, თუ როგორ უნდა მისცენ ინსტრუქცია ამომრჩევლებს, რომ გააფერადონ ბიულეტენი და ასევე ჩარჩო კონვერტის გამოყენების წესი. ამ ტრენინგზე სრული შემადგენლობა ვინც ესწრება, ყველა ირგებს როგორც ამომრჩევლის როლს, ასევე რეგისტრატორის როლს და შესაბამისად თითოეულ მათგანს აქვს შესაძლებლობა გაიაროს მთელი ის პროცედურა, რასაც გადის ამომრჩეველი არჩევნების დღეს. შესაბამისად, აქედან გამომდინარე, თითოეული საუბნო საარჩევნო კომისიის წევრი მზად იქნება იმისათვის, რომ ამომრჩევლოს დახვდეს არჩევნების დღეს, მზად იმისათვის, რომ მიაწოდოს ნებისმიერი მათთვის საჭირო ინფორმაცია. დღეს კი ტრენინგები საარჩევნო კომისიების სრული შემადგენლობისთვის, როგორც პროცედურულ საკითხებზე, ასევე საარჩევნო პროცესში ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებაზე ჩატარდა.